მომცემლობა პალიტრაელმა ჩვენ სამს გამოგვიგზავნა სამი ყუთი, რომელშიც დევს წიგნები და მოდი გავხსნათ ერთად, ხო? ნახე! ნახე რა მაგარი სტიკერები და სანიშნებია! ნახე დედი, ან ბანანგელოზების სტიკერები. What? ხო, არ შემაწუხოთ. კითხულობ. ეს კარებზე უნდა დაკიდო. აუ, რა მაგარია. წავა დავკიდებ. არის სტიკერები. ეს არის ან ბანანგელოზები, ეს კი შენი მოგზაური ზამთრის თავგადასავალში. აბა, მოვიღოთ პირველი წიგნი. ცუდზე ცუდი კვირა. აუ, რა მაგარი წიგნია. მითები და ლეგენდები, ნახე. რა მაგარი წიგნია, მითები და ლეგენდები. ეს არის აუ, ეს რომელი ქონი? უყურებ მთებიც. ხო, რა ლამაზია, ხო, მგონი ეს სხელია, იმით არა. ნახე ოქროს თევზი. რა ლამაზი წიგნია. ამ წიგნში ღმერთების, სულებისა და გმირების თავგადასავლები, მითური ამბები და ლეგენდური არსებები გელოდებათ. მსოფლიოს ხალხთა მითები, მოთხრობები, ზღაპრები და ლეგენდები თავშესაქცევი ფაქტებითა და ლამაზი ილუსტრაციებითაა წარმოდგენილი. ინფორმაციულად დატვირთული ეს შთამბეჭდავი წიგნი ბავშვებს მარადიულ ხასიათობებს აზიარებს. შემდეგი წიგნი არის ასეთი. ფრენსის ჯონსონ ბერნეტი, პატარა პრინცესა. აი, როდესაც პრინცესა სარა იყო და ქუჩებში ეტლით დაქროდა, ან ფეხით სეირნობდა, მარიეტის თანხლებით, პატარა სახის ნათელი და ხალისიანი გამომეტყველებით თუ ძვირფასი და ლამაზი ტანსაცმლის წყალობით ხალხი სულ უყურებდა. ხალისიანი და გამოპრანჭული გოგონა ხო ყურადღებას ყოველთვის იპყრობს. ჩამოძონძილ ჭუჭყიან და მოულელ ბავშვებს არავინ უღინის. ასეთ სარას ზედ არც არავინ უყურებდა, როდესაც ხალხი სავსე მოკირწყლულ ტროტუარზე მიავიდა. სიდონიას არ გავსდე და? ხო. ზუსტად შენ რო თქვი, პატარა სიდონია მართლა ძალიან ჰგავს გუნდას. მაჩვენე. ეს თუ არ ჩავხდეთ, აი. ასეთ მუსიკაში შეგიძლია იკითხო. აუ, ეხლა ბევრზე მეტად ეს ჭუპა ჭუპა წიგნი, ჭუპა ჭუპა წიგნი. წყალში გამოსაყენებელი სიდონიასთვის. რა მაგარია! საერთოდაც რა ვფიქრობ, რომ ეს პატარებისთვის და ბუნებრივია დიდებისთვისაც ძალიან საინტერესო წიგნია, როდესაც წყალში შეგიძლია ჩაიტანო წიგნი. აი მე აი ყოველთვის მინდოდა მქონოდა ესეთი წიგნი, რომელიც შემიძლია ჩამეტანო წყალში. ვა, რაღაც ქვიშს გავს. თან სიდო მოუჭერს და არ გაიხევა. რა მაგარია. ეს ბადე? აა, ეს ბადე შეგიძლიათ მიამაგროთ სადმე და ჩაყაროთ ეს სათამაშოები. ჩაყაროთ. უი, შეგიძლიათ წიგნიც აქ ჩადოთ. ძალიან მაგარია. ეხა მგონი მესამე ყუთში ყველაზე მაგარი რაღაცა იქნება, იმიტომ რომ ასეთი მიყოლებით იყო ყველაფერი. ეს არის ძალიან მძიმე. ოი, დედა. დედა! მოანა და კიდევ სტიკერები. პალიტრაელი 19 წლისა. და ეს იკითხე პალიტრასთან ერთად. აუ, მოანა, მოანა, მოანა. სათამაშო! აუ, მოანას ესე იგი სათამაშოზე 30, ოიმე დედა! აი დედა, როგორ გამიხარდა! ვა, ეს ისევ ის სანიშნია, რა მაგარია. ეს დეტექტივების სანიშნი არ იყო, ხო? მხეცი ღობის იქით. მაგარია. აი, კიდევ ეგეთი. აბა ეს რა არის? ოი, აქ შეგვიძლია ის დავწეროთ, რაც გვინდა. რა მოხდება პოლარულ დათვს რომ მოვეფეროთ? ილუსტრატორი მალგოჟატა დენტნერი. ვაიმე! იო კილო ურები აქ ეგეთი. ვაიმე, როგორ აბა ვაიმე. მომწონს საერთოდ ეს. აუ, ძალიან საინტერესო წიგნია. ჰილდა და უჩინმაჩინები. აი, ეს მინდა წერა. ლუკ პირსონის გრაფიკული ნოველების სერიიდან. სტივენ დეივისი. რა მაგარია, საერთოდაც წიგნის ეკრანიზაცია Netflix-შიც არის? ანუ ფილმიც აქვს. აუ, ძალიან მაგარი წიგნი დავინახე. დიდია თუ პატარა? აუ, ეს სიდონიასთვის გამოგვადგება, რა მაგარია. ანცი ბელი ზოოპარკში. ვაუ! ეს რა მაგარია. ამის შვილი გამოჩნდა. ეს რომხელა წიგნია, ხმაურიანი მანქანები. დანიელი გაგიჟდება ამაზე, კაი, გააფრენს. ეხა შემოვიდა. დანა, მოდი, შენთვის საჩუქარი მაქვს ძალიან მაგარი. ნახოთ თვალები. გაახილე. ხმაურიანი მანქანებია. ნახე, ამას ხმაც აქვს საბოლოოდ. უი, ამუშავებს ჯერ? აი. აბა, ჩართე რომელიმე. ესა ახლა დიდი. როგორია? რამე ციფრინავი არ არის? აი, მოდი აბა ეს ჩავთვალ. რა მაგარი ხმა. მე ვხარ. კაი, მოდი ახლა შემდეგი წიგნი. აჰა, შენაი. შემდეგი წიგნი არის მანქანები და ნახე. ესეც შენთვისა. აქ გაიცნო ბევრ სხვადასხვანაირ ტრანსპორტს. და ნახე მეტეო თანამგზავრი. სამუდრაოდ, რის შედეგადაც ელექტროენერგია მიიღება. აუ, ძალიან საინტერესო. და ანუ მე და შენ მერე წავიკითხო, ხო ეს წიგნი? ხო? ყურე. მაგარი ხმა. გინდა ეს წიგნიც წავიკითხოთ მერე? კი. ცირა საინტერესოა, ბევრ ახალ ტრანსპორტს ისწავლის. კოსმოსში ვნებით დაფრინავენ იმასაც ისწავლი. ეს რომხელა წიგნია, როგორ უნდა ამოვიწყო? დინოზავრები? დინოზავრი. გასაფერადებელი წიგნი. 20 ჯადოსნური დინოზავრი. პოსტერი, ო, რა მაგარია. მოდი აბა ჩავიხედოთ, რა. ნახე. მოგესალმებათ ჩახუტებაზავრი. შეგიძლია გააფერადო და მერე ამოიღო. იქით მგონი გუნდი. როგორ შეგვიძლია რომ ამოვიღოთ? ამ დინოს რაღაც როგორ შეგვიძლია როგორ? რა აწუხებს ჩახუტებაზავრი? ყოჩაღ სკუტეროზავრებო. დინოზავრია. ახლა კი ძილის დრო მოვიდა ჩემო სიზმაროზავრო. მოგეწონათ საჩუქრები? ძალიან. ოი, კიდევ არის. აი ნახე, ესენი არის სულ შენი და სიდონიასი. ოღონდ რაღაცეები მარტო შენია. ნუ ხედო, ნაცაკალელია. მოიცა, ეხლა ესენი ვნახოთ. ორ წუთს ნახე, ძალიან საყვარელი უნდა. ოკეი. მოჩვენე? მოწონს ხო? აბა ნახე ახლა რა განახო? აბა კიდევ ნახოთ თუ არის. რომ იცოდე რა სასიამოვნოა. ოი დედა, რა კაია. ეს რა არის? ნახე. ეს მგონი ანვითარებს გრძნობების უნარს უფრო კარგად. ხო. მასალებს უფრო კარგად ვგრძნობ. ხო და ეგ არის სენსორული განვითარება. სენსორული განვითარება, ხო? ეს. ეს რა ვთქვი? კურდღელს? აბა რა ვიცი, შენც კიდე ჩამეხუტო. ჩახუტება ძალიან მაგარია. ეს რა? ვერ ხედავ, ყინულზე ვდგავარ. ხო, რა მაგარია. აბა. რა მაგარია? ამას შეეხე? ცადე რა. ვა, ეს ბოლომდეა. და ბოლოს. მე დანიელს და სიდონიას, ოღონდ სიდონიას ვეძინა. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ პალიტრა ელის გამომგზავნობას, რომ ასეთი კარგი წიგნები გვაჩვენეთ. ხო, დანო?